გიორგი, მოგესალმები ჩაღომშვიდობის. მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა, ეს უკვე ვიცით, რომ გესმით ჩვენი ხმა. გიორგი, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პირადად ეს ბლოგი, რომელიც არ იყო არც უზე დიდი მოცულობის იყო და ძალიან საინტერესოდ იკითხებოდა, რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფოკუსი ჰქონდა გაკეთებული. მარიამმა წაიკითხა ერთი ამონარიდი, რომელიც არის თქვენი ბლოგის შესავალში. შექმნილ მდგომარეობას უწოდეთ ჩიხი თქვენ. ორსკამ შორის იატაკზე ჯიუტა ჯდომა. მეტაფორულად რა დგას აი ამ ორსკამ შორის? რა ტიპის ინტერესი და ქცევა დგას აი ამ ორსკამ შორის, რო გვითხრათ? ანუ, ნუ რა ვიცი, პირველ რიგში ის რომ ანუ ჩვენ ყავს ორი პარტია, რომელიც არის ორივე, მე ვიტყვი, უკვე თანაბრად არის დამნაშავე იმაში, როგორც განვითარდა საერთოდ ჩვენი ცხოვრების ბოლო რამდენი უკვე 16 წელი. და ამ პარტიას ხელში აქვს ყველა ბერკეტი, ყველანაირი მედია, რა ვიცი, ანუ კაპიტალი იმისთვის, რომ ყავდეს კოორდინატორები და ქირავებული და ასე შემდეგ და ეს არის საზოგადოების თვითგამორკვევას უშლიან ხელს. ორივე ერთ. და ეს მესამე პოზიცია არის ის, რაც არ არსებობს, ხო, რომ რაღაც საზოგადოებიდან წამოსული ორგანიზაცია, რომელიც ანუ ხალხის გათვითცნობიერებას ახდენს მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებში და ახერხებს ამ ოლიგარქიულ წესით დაუპირისპირდეს. გიორგი, საინტერესოა, თქვენ ბლოგში ასევე აღნიშნავთ, რომ კომუნიკაციის ფორმად დარჩენილია აქცია და პროტესტის გამოსახატად ბევრი დღეს აქციაზე დგომას არჩევს. აი თუ კი სიტუაცია ჩიხურია, რას მოგცემს მრავალდღიანი აქციები, რა შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს გამოხატვის ამ ფორმამ, კომუნიკაციის ამ ფორმამ? ну არ ვიცი, ანუ ცოტა ისეთი ფული კითხვა არის, მაგრამ მე შემიძლია რომ მაგალითად მე ვიყავით ესეუს აქციაზე, ხო, და ну იმიტომ ვიყავი, რომ პირველ რიგში მეორე დღე იყო იმ მოვლენების შემდეგ და მინდოდა რომ სადღაც ნეიტრალური ადგილი მეპოვნა, სადაც ანუ საზოგადოება შევიკრიბებით, სტუდენტები შევიკრიბებით, მაგალითად ერთმანეთთან დავილაპარაკებთ, ხო, და არ ვიქნებით არც ნაცები, არც ხოცები შეკრები. დინამიკაში მე გამოვიდა, რომ იქიდან ნაცებმა თავისი ხალხი მოაგზავნეს, კოცებმა თავისი აქტივი მოაგზავნეს და ისევ დაალაგდა სიტუაცია ისე, რომ აი რაღაცა ყაყანი არის, მუდმივად გაწევ-გამოწევა არის, რიქში ჩადგომა არის და მე არის აი ეს რაღაცა მუშტის თემა, რომ აი საქართველოს როგორ მიყვარს და ვის როგორ უყვარს და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ხო ესეთი კოლექტიური თავშეყრის ადგილები უნდა იყოს, უფრო მეტად უნდა იყოს აი ეს თვითგამორკვევაზე ორიენტირებული ადგილები ამ ორი პარტიის წინააღმდეგ თვითგამორკვევაზე, იმიტომ რომ ერთადერთი დემოკრატიული მიტინგი, ასე ვთქვათ, საქართველოსი აი ესეთი მიტინგი იქნებოდა ჩემი. გიორგი, თქვენ ბლოგში აკეთებთ აი მცირე ისტორიულ მიმოხილვასაც, თუ როგორ იცვლებოდა პოლიტიკა ჩვენს ქვეყანაში ბოლო 25 წლის განმავლობაში. აი საინტერესოა, აი მოვლენებიდან მოვლენებამდე თქვენთვის პირადად რა იცვლება და ან რა არ იცვლება, ეხლა თქვენ საუბრობდით იმ რეალობაზე, რაც ნახეთ ბოლო დღეების განმავლობაში. არის თუ არა რაღაც ისეთი მუდმივი ან ისეთი ცვალებადი ხაზი თუნდაც, მოცემულობა ან პრინციპი, რომელიც მყარად არის მიბმული აი პოლიტიკურ კონტექსტებს? Ну, მთავარი პრინციპი ის არის, რომ ჩვენ მივიღეთ საბჭოკავშირის შემდეგ, ანუ ისეთი მკაცრად კლასობრივი საზოგადოება, რომელშიც ანუ რეგიონები, რესურსები ქვეყნის ეკუთვნის ელიტურ უმცირესობას, ეს ამ ელიტურ უმცირესობას ამ კაპიტალისტ და ამ ქონების გამოყენებით შეუძლია არჩევნებზე ზემოქმედება, შეუძლია მთელი ქვეყნის ბედისწერით მანიპულირება შეუძლია. და პარალელურად არის შექმნილი, რომ აი ჩვენ რაღაცნაირად უნდა დავძლიოთ საბჭოთა მემკვიდრეობა, საბჭოთა კავშირი ჩვენს გონებაში და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ საბჭოთა კავშირი ზუსტად ამ ორ პარტიაში არის განსხეულებული, ასე ვთქვათ. და აი საბჭოთა კავშირის ის მანკიერი მხარე, ხო, რომელიც ანუ თვითგამორკვევის საშუალებას არაძლევდა საქართველოს, ხო? და აი მათი ბიუროკრატია, ჩემი აზრით, ზუსტადაც რომ აი ამას წააგავს, რა და ჩვენ კიდევ ანუ ძირითადი ხაზი რაც არის აი ეს, რომ ანუ სინამდვილეში ხო რუსეთი ოკუპანტი არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ანუ აი კითხვა რო დავსვათ, ხო, ყველანი იძახიან, რომ რუსეთი ოკუპანტი არის ამდენი წლის განმავლობაში, ხო, პირველი მთავრობა რომელიც ყავდა საქართველოს, ანუ ღია კგბ-ს ოპერაციით არის ხელისუფლებიდან ჩამოცილებული, ხო, ამის შემდეგ ანუ მოდიან ყოფილი საბჭოთა ბიუროკრატები, რომლებიც მათ შორის ეხლანდელ ჩინოვნიკებს ზრდიან და ეხლანდელი ჩინოვნიკებიდან ბევრიც არის ყოფილი საბჭოთა ბიუროკრატები.
რატომ არ არის აქამდე თუნდაც ლუსტრაციის კანონი მიღებული? ხო, ანუ მე მგონია რომ ეს არის ძალიანი პათოსი. თქვენი უნდობლობა ამ პოლიტიკური ფიგურების მიმართ პრინციპში ამ ბლოგში ჩანს, რომ აი რა მოლოდინი გაქვთ რაღაცა სუფთა წარსულის ადამიანებს ელოდებით პოლიტიკაში? ან რატომ არის თქვენ რატო ხართ ესე კრიტიკულად განწყობილი იმ ადამიანების მიმართ, ვინც პოლიტიკაში მოვიდნენ? რატო გაქვთ განწყობა, რომ ვინც მოიპოვა ძალაუფლება, ეს არ არის რაღაცა ისეთი დემოკრატიული გზით მოპოვებული? ანუ პირველ რიგში, იმიტომ რომ ანუ კონკრეტული ისტორია აქვს ეს მართველ კლასს. ანუ ჩვენი მართველი კლასის ისტორია იწყება პუტჩით, რომელიც მოხდა საქართველოსში და იწყება პრივატიზაციით, როდესაც ანუ რამდენიმე ოჯახის ხელში აღმოჩნდა მთელი საქართველოს მოსახლეობის ქონება, ხო? და მათ შორის ანუ ეს ანაბრების საკითხი და რასაც აღადაოდ არის ეს გადაქცეული, რომ რაღაცა ვიღაცები ანაბრების დაბრუნებას ითხოვენ და ასე შემდეგ. მაგრამ ანუ სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ანუ ეს მართველი კლასი ხო დაფუძნდა როგორც ანუ ძარცვასა და ძალადობაზე. და ძარცვა და ძალადობა იყო მისი ხელწერა მთელი ამ წლების განმავლობაში. და სინამდვილეში ანუ მუდმივად რაღაც მინდოდა მე ხაზგასმარო, მართვის პრინციპი ამ ქვეყანაში ფაქტიურად არ შეცვლილა. ანუ მართვის პრინციპი შეიძლება ვიღაცამ შესუსტო უფრო მეტად დააფინანსა, ვიღაცამ რაღაცა პროცენტები შეცვალა იმაზე კრედიტზე. ო, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არის სამი ჩვეულებრივად მოსახლეობის ძარცვის სისტემა, უფრო დღემდე ესეთად რჩება. ხო, ანუ მოქალაქეთა კავშირიდან მოყოლებული, ალბათ გულისხმობთ, ხო? ანუ მე ნაციონალური მოძრაობა, ეხლა ყავს ქართული ოცნება. ან განსხვავებულ და ეს რაღაცა ანების მიერ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. განსხვავება რა? ები არ გვაძლევენ ჩვენ თვითგამორკვევის საშუალებას ამ საკუთარ. გიორგი, ხშირად ახსენებთ აი თვითგამორკვევის პროცესს და ამის მნიშვნელობის შესახებ რო ვისაუბროთ, კონკრეტულად რას გულისხმობთ და რას გულისხმობს ზოგადად აი თვითგამორკვევის პროცესი და ეს კონკრეტული ერისთვის შეიძლება იყოს რაღაც ინდივიდუალური პროცესი თუ ჩვენ შეგვიძლია სხვების კულტურის გათვალისწინებით სხვა ქვეყნების თუ ერების გამოცდილებითაც გადავიაზროთ და მოახერხოთ ეს პროცესი გავიაროთ. ხო, რა თქმა უნდა, სხვა ერების გადააზრებითაც, იმიტომ რომ ანუ არსებობენ ქვეყნები, რომელსაც ჩვენი მსგავსი ბედის წერა ერგო, ხო? მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, მცირე მოსახლეობის და მცირე ტერიტორიის ქვეყანა დიდი იმპერიების გადაკვეთაზე. ყველა ეს იმპერია ცდილობდა, რომ ჩვენი აზროვნება ასე ვთქვათ შეეცვალა, ხო? და ჩვენი აზროვნება თან ეს არ არის რაღაცა ქართული კულტურა, არ არის სტატიკური, ეს არ არის რაღაცა მუდმივად წარსულთან დაბრუნება, რაღაც ტიპის ისეთი ყარი ტრადიციები, რომლების გადააზრებაც არ შეიძლება და შემდეგ ეს ყოველთვის იყო დინამიური კულტურა. და თვითგამორკვევის პროცესი გულისხმობდა იმ გამოწვევებზე პასუხს, რომელიც საზოგადოებას ედგა კონკრეტულ ისტორიულ მდგომარეობაში. ანუ მაგალითად წერა კითხვის გამორთელებელი საზოგადოება იყო ესეთი თვითგამორკვევის ერთ-ერთი სერიოზული ნიმუში, ხო? ანუ ამ მომენტში ფაქტიურად ანუ რუსიფიკატორული პოლიტიკის ქვეშ იმყოფებოდით ჩვენ. წერა კითხვა არ იცოდა საზოგადოებამ და ფაქტიურად შეუძლებელი იყო ერთიანი ეროვნული იდეის არსებობა, ხო? და დღეს ო ჩემი აზრით, ხო, რა თქმა უნდა, ოკუპაციასთან ერთად, ამასთანავე თურქეთის გავლენასთან ერთად, ირანის გავლენასთან ერთად, ამერიკის შეერთებული შტატების გავლენასთან ერთად, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კარგად გვესმოდეს აქ რა უნდა ამ ქვეყნებს, ხო, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ დროს რაღაცა მოულოდნელი მოხდეს. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ამ კლასობრივი სისტემის გადააზრება, რომელიც საბჭოთა კავშირში კი არა, საბჭოთა კავშირის შემდეგ ჩამოყალიბდა. და როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა თვითგამორკვევა, ხო, ჩვენ გვინდა თვითგამორკვევა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა დემოკრატია. და დემოკრატია ამ ქვეყანაში შეუძლებელი არის ამ კლანობრივი და ოლიგარქიული სისტემის დაძლევის გარეშე. ანუ შეუძლებელი არის იმის გარეშე, რომ თვითონ საზოგადოებრივი ორგანიზაციები გაჩნდეს, რომლებიც ამ კაპიტალის ირგვლივ კი არ არიან ორგანიზებული, როგორც არის მაგალითად ქართული ოცნება. ხო, ანუ ქართული ოცნება არის პარტია, რომელსაც არანაირი იდეოლოგია არ აქვს და უბრალოდ ანუ იმით იმუშაობს, რომ დიდი კორპორაციასავით არის, რომელიც ასაქმებს ადამიანებს, ხო? და ჩვენ ჭირდება ანუ იდეოლოგიზირებული ორგანიზაცია, რომელიც ანუ გათვითცნობიერების პროცესში, თვითგამორკვევის პროცესში ჩართავს საზოგადოებას და საზოგადოებას ექნება იმისი განცდა, რომ ჩვენ სადღაც რაღაცა მიმართულებით ისტორიაში უნდა ვიაროთ, იმისთვის რომ ჩვენი საზოგადოებრივი ეროვნული ინტერესი გავატაროთ. გიორგი, ეს მოცემულობა გვაქვს თქვენი დაკვირვებით, ხლა თქვენ რაცაც საუბრობთ, რომ გჭირდება ვინმე, ვინც რაღაც აზროვნება შეგვაცვლა ვინებს და სწორ რელსებზე დაგვაყენებს. რა მოცემულობაში ვართ ეხლა? გვაქვს თუ არა პერსპექტივა, რომ ის რაზეც თქვენ საუბრობთ და გამოსავლად ისახავთ ერთ-ერთი ვერსიით, ანუ დავდგეთ სწორ გზაზე და წავიდეთ იმ გზით, რომელიც გამოგვიყვანს ამ ჩიხიდან და თვითგამორკვევაშიც დაგვეხმარება? პირველ რიგში ან დავასრულებ წინა ადგილს, რომელსაც ვავითარებ, რომ ანუ თვითგამორკვევის განმარტება არის, რომ კონკრეტულ ისტორიულ მომენტში
რაც არის ჩვენი როგორც ერთიანი ორგანიზმის, ხო, ერთიანი საზოგადოების პრობლემები, ანუ ამის გათვითცნობიერება და ამის დაძლევის გზებზე ფიქრი. ხო, რომ ჩვენ ერთად შეგვიძლია რომ ეს დავძლიოთ, ხო, ვიღაც ოლიგარქების გარეშე, ამის გარეშე, იმის გარეშე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუ ეს ყველაფერი ლიბერალური დემოკრატიისკენ მიდის და უნდა მიდიოდეს, ეს იმას გულისხმობს, რომ ანუ საზოგადოება, მისი ქვედაფენა, მისი საშუალოფენა, მისი ზედაფენა უნდა იყოს რაღაც ერთიანი ორგანიზმი და პირველში ქვედაფენა უნდა ახორციელებდეს ამ ძალაუფლებას. და რაც შეეხება ამას ამ პერსპექტივას, ანუ პერსპექტივა არის ძალიან ბუნდოვანი. ანუ მე სასწაული იმიტომ დავარქვი ამას, რადგან არის იქ, რა ქვია, საუბარი ამ ბლოკში, რომ ანუ ფაქტიურად ჩვენ მართლა სასწაული გჭირდება, ხო? იმიტომ რომ მე არ ვიცი, ყოველს ვიცნობ, ვინც აკრიალებს ირგვლივ, რა სიტუაცია არის დაახლოებით, ახლა ქალაქში ვინ არის პოლიტიკით დაინტერესებული, რაღაცა კარგად ვიცი და როგორი მოტივირებული არიან, ისეც ვიცი და რას ფიქრობენ დაახლოებით, ეგეც ვიცი. და ანუ სასწაული იმიტომ გჭირდება, რომ ამისგან თუ გაკეთდა ესეთი გუნდი, რომელიც ამას გააკეთებს, ესე იგი მართლა სასწაული მოხდა. ესე იგი მართლა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა უყოფა. გიორგი, აფექტიდან აფექტურ მდგომარეობამდე ფრაგმენტულად ცხოვრობთ, ასევე აღნიშნავთ თქვენს ბლოგში და საინტერესოა კონკრეტულად ეს ეპიზოდი რამდენად შეიძლება იყოს ხელისშემცვლელი თვითგამორკვევის პროცესისთვის და ასევე აი ამ ფონზე სოციალური თუ კოლექტიური მეხსიერების მნიშვნელობა რა მნიშვნელობას შეიძენს იმისთვის, რომ მოვახერხოთ ეს თვითგამორკვევის პროცესი და აი ფრაგმენტული ცხოვრება აღარ იყოს ფრაგმენტული. ხო, ანუ რაღაცა ერთიანი პოლიტიკური პროცესი უნდა მიმდინარეობდეს, ხო? პოლიტიკური პროცესის წესრიგს ჩვენ როგორც ვთქვი, თავაზობს ეს ორი პარტია, მათ სოციალური მედია, მათი მედია, ხო, შენ გაძლევენ არჩევანს, ხო, აიჩიე, რომ გინდა მაგალითად რა ვიცი, ლურჯი გინდა თუ წითელი, ხო, ვაშლი გინდა თუ მსხალი, ხო, ანუ ატამზე და მწვანეზე არავინ არ გელაპარაკება საერთოდ, ხო? ანუ ისინი უშლიან, ანუ ამ პროცესს ხელს და ეს აფექტური მდგომარეობებს რაც შეეხება, ხო? აფექტური მდგომარეობების მე მგონი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის ამ აფექტურ მდგომარეობაში, მათი გააზრება რეალურად არ ხდება, ანუ მათ დაფი ეს არის რაღაცა შოკური მდგომარეობაში ვარდება საზოგადოება, ხო? როგორც რა ვიცი, პირველ იქიდან რომ დაიწყო, რომ ზიადისტების აქციებს ვიღაცები ესროდნენ, ეს პრეზიდენტი მოხდა გაუკვლო ვითარებაში და რომ მოხვიდეთ მათ განის ციხის კადრებში. არაერთი შემთხვევა გვახსოვს, რომელიც ეს აფექტურ მდგომარეობაში გადაწყდა. პრინციპში ეს არჩევნებზე ხდება ზირთან შემთხვევებში, როცა რა, აი დღესაც მიდის, აი მაგალითად თქვა სამ ციხის კადრებში მიდის საუბარი, რომ აი ეს ხო დადგმული იყო, ვიღაცები უკვე ამბობენ, და ღიად რა, რომ ეს იყო რა. ანუ აქ იმაზე კი არ არის საუბარი, რომ ვიღაცა კონკრეტული გააუპატიურეს და რაღაცა, მე მქონდა მკვლევა ყოველდღიურ რეჟიმზე, რომელიც იყო გდანის ციხეში. ანუ აი ყოველ დღე რომ მიდიოდნენ, აი ბადრაგირო შედიოდა, როგორ ესალმებოდა ამ ადამიანებს, ხო? საპონს აძლევდა თუ არ აძლევდა, ხო? ანუ როგორ გამოყავდა იქიდან, რას ეუბნებოდა, აძლევდა თუ არა. ანუ ეს იყო ჩვეულებრივი საწამებელი დაწესებულება და ნაციონალურმა მოძრაობამ მაგ მომენტში ჩაიდინა სისტემური დანაშაული საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ. აი ხო მე თქვენ გეკითხებით, ხო, აი აფექსში ჩავარდით ჩვენ იმ მომენტში, ხო, კი ბატონო, ყველანი გამოვედით ქუჩაში, ეს დავაპროტესტებ, აი დღევანდელ მდგომარეობას ასას უყურებ, ხო? და პირველ რიგში ეს ქართული ოცნების პასუხისგებლობას და სამაში, ანუ არის ეს გააზრებული, ანუ ეს რა მოხდა, ხო, ამ სიტუაციაში, ხო, ხო, ცოცხალი არის, ვინც ეს ყველაფერი გადაიტანა საკუთარ თავს. ანუ სინამდვილეში ეს თვითგამორკვევა, ანუ არ მიმდინარეობს. ეს არის უბრალოდ რომ რაღაც დაჩვენებენ რაღაც მომენტში, ხო, შეიძლება რაღაც ეხა თქვენ. გიორგი, როგორც ეხა თქვენ რასაც ამბობთ, აქედან გამომდინარე, რაღაც კარგად მუშაობენ ეს ძალები ჩვენს აფექტურ მდგომარეობაში ჩაგდებაზე, ხო? ანუ თვითგამორკვევაზე ბევრს საუბრობთ. ან რაში უნდა გამოიხატებოდეს თვითგამორკვევა? აი, რა ქმედებაში უნდა გამოიხატებოდეს? დაუშვათ გავიაზრე, მე გავაანალიზე, როგორი არის სწორი, მაგრამ რა ფორმით უნდა გამოვხატო და რაში უნდა გამოვხატო ეს თვითგამორკვევა? ანუ თვითგამორკვევა შეიძლება ჩავთვალოთ თუ არა იმ ადამიანების ქცევა, რომლებიც დგანან ახლა იქ, ან არ ვიცი, სახლში ზიან, ვისი გამოხატვა არის თვითგამორკვევა უფრო? მე მგონია, რომ დღეს ჩვენ თვითგამორკვევის პროცესზე მეტად, რომელიც თვითონ აი როგორ რაღაცა არის, თვითონ როდესაც ჩავაპარაკოთ წერაკითხვის საგამორთელებო საზოგადოებაზე, ხო, ეს არის ორგანიზებული ჯგუფი, რომელიც დღიდან დღემდე რაღაც რუტინას ახორციელებს, ხო, სინამდვილეში რაღაცა პროცესში შედის, რომ საკუთარი საზოგადოება უნდა მიიყვანოს იმ მდგომარეობამდე, რომ ყველა მიცოდეს წერა კითხვა იმისთვის, რომ გაიაზროს, რას ნიშნავს საერთოდ ქართულად ყოფნა, ხო?
ანუ სინამდვილეში ესეთი ჯგუფი არის საჭირო, ანუ ესეთი ორგანიზებული ჯგუფი არის საჭირო, რომელიც ანუ მოახერხებს რაღაც გარკვეული იდეების მიტანას საზოგადოების ფართო ფენებამდე და აი ამ აფექტურ დღის წესებს ამასთანავე დაგეგმებათ ესეთი ჯგუფი თქვენ დღეს საქართველოში. გიორგი, აქ გასათვალისწინებელია ის სოციალური პრობლემები თუ ეკონომიკური სიდუხჭირე, რაც საზოგადოებების მნიშვნელოვან ნაწილს შეიძლება აწუხებდეს და რამდენად არის შესაძლებელი ასეთ რეალობაში, რომ მოახერხონ ამ ადამიანებმა და მოახერხოთ დემოკრატიისთვის ბრძოლა და ამ პროცესებში აქტიურად ჩართვა. ხო, ანუ თავისთავად ამ დემოკრატიისთვის ბრძოლა ნებისმიერ ეპოქაში გულისხმობს რაღაცა ბოროტების მანქანის გადატეხვას. ხო, ანუ ეხლა ვიღაცას თუ უნდა რომ თან ბოროტების მანქანა არ გადატეხოს და თან დემოკრატიისთვის იბრძოლოს, ანუ ეს უბრალოდ ნონსენსია. და დღეს ანუ ჩვენი გამოწვევა იმაში კი არ არის უბრალოდ რომ რაღაცა უთანასწორობა, ანუ რაღაცა სიმღარიბე, ხო, აი ეს ფრაზები. ანუ ის რომ ანუ აი ამ უთანასწორობის და სიმღარიბის ნიადაგზე ჩვენით, ანუ ჩვენს მაგიურად გადაწყვეტილებებს იღებს მართველი კლასი, რომელიც არის მთლიანად კრიმინალური და კორუმპირებული. და ჩვენ ანუ ფაქტიურად გავლენის მოხდენა არ შეგვიძლია ჩვენს ისტორიაზე. ანუ ჩვენ შესწავლილები ვართ ფაქტიურად და რაღაცას გადმოგვიგდება, რაღაც მომენტში შეიძლება გავიგდეთ და ყველაფერი დავამტვრიეთ, რა. მე რაღაც მომენტში შეიძლება ისე დაგვაწყნა რომ ყველაფერი კარგად იქნება, რა. გიორგი, საინტერესოა, აქვე კითხავთ ბარემ, ანუ ჩვენ საუბრობთ რაღაცა მართულ ძალაზე, რომელიც მოვიდა რაღაცა ძალაუფლებისთვის ესეთი უხეში ფორმებით და ესევე განაგრძობს ამ ძალაუფლების შენარჩუნებას. ანუ თქვენი აზრით რა უნდა იყოს იმის გარანტი, რომ აი არსებულ ოლიგარქიას, ესე ვთქვა, თუნდაც უფრო დიდი ოლიგარქია არ გააძევებს და რაღაცა ჩვენი ძალისხმევა დარჩება ისეთი, როგორც წინა შემთხვევებში იყო მაგალითად. ანუ ერთ ძალას არ ჩანაცვლებს უფრო უარესი, აი რას მივიღებთ ამ ჩვენი? ჯერა რაღაც ტიპის ანუ ისტორიული კანონზომიერებების ასევე რა, რომ ანუ როდესაც არსებობს რაღაცა ჩიხი, ხო, ანუ მე მგონია რომ აი დღეს ეხლა რომ აი აღწერ ეხლა დღევანდელ სიტუაციას უფრო კონკრეტულად, ხო, ანუ ეს ჩემი რაღაც ანთროპოლოგიური სპეციალობიდან თუ რაღაც პროფესიიდან გამომდინარე, რომ დავდივარ რეგიონებში, ანუ უფრო ცდილობ ხოლმე კონკრეტულად დავაკვირდა როგორ არის ეს ორგანიზაციები დალაგებული, ხო, და დავასრულებ ამას თუ შეიძლება, ხო. ანუ ერთი მხრივ აი ქვევიდან რო აღწერო ეს ორი პარტია, ხო, ანუ ნაციონალურ მოძრაობას ყავდა საკუთარი ფარდამჭერთა ბაზა, რომელთა დიდი ნაწილიც ანუ ან იყვნენ რაღაც მიმდევრები ამ პარტიის ისეთი გულწრფელი და ამასთანავე იყვნენ ადამიანები, რომლებიც მინიმუმ თვალს ხუჭავდნენ ძალადობას, რომელიც მათი რგლივ ხდებოდა, ხო? მეორე მხრიდან, ანუ მოვიდა პარტია, რომელიც ანუ დაფინანსებული იყო ოლიგარქის მიერ, რომელსაც ანუ აქვს პირამიდასავით აწყობილია, კორპორაციასავით აწყობილი ეს საკუთარი პარტიული სისტემა და დაიწყო დათრგუნვა უკვე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს, ხო, რომ მუდმივი აი ამ 9 წლის გახსენება და იმის მაგივრად, რომ რაღაცა ტიპის საზოგადოებრივი კონსენსუსი მოხდეს, ხო, რომ ეს ხალხი ანუ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს, ხო, მუდმივად არის აი ეს ნაცი ხარ, ამის მიძახება, ხო, და ეს ქმნის ანუ ჩიხურ მდგომარეობა. ანუ ეს ორი ძალა, ხო, საზოგადოებას ეკაჩება სამოქალაქო კონფლიქტის. ანუ ამიტომ არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რადგან მე ვლაპარაკობ, ხო, აი ამ თვითგამორკვევის პროცესზე, ხო, და რადგან მე ბევრი საუბრობს ჩემს ირგვლივ, ხო? ანუ დღეს ამას სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს ამ საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ეს ორი სოციალური სხეული, ხო, ეს ორი ორგანიზაცია, ანუ ისე არიან იდეოლოგიურად დალაგებულები, რომ ფაქტიურად ამ კონფლიქტის გარეშე ერთმანეთში ესენი ვერ მოგვარდები. ანუ დღეს რო არ იდგეს იქ, ხო, აი მეორე დღეს იქ რო არ გასულიყო, თქვათ ეს ახალგაზრდები, ხო, რომელსაც მე შეიძლება იდეოლოგიურად ან ვეთანხმებოდი, ან არ ვეთანხმებოდი და რო წარმოვიდგინოთ ის სიუჟეტი, რომ ნაციონალური მოძრაობა იდგა მარტო, ხო, ნუ გინდა და არ გინდა დავიჯერეთ, რომ ანუ ნაციონალური მოძრაობა ხო რა იქ დგას უბრალოდ რა, მაგრამ არ გამოდის და ეს არის სამოქალაქო საზოგადოების აქცია, კი ბატონო. გიორგი, თუმცა გიორგი შეიძლება დავასრულოთ რა. აი წარმოვიდგინოთ, რომ ეს არისო ესე და გამოვიდა ნაციონალური მოძრაობა. შეიძლება ანუ საკუთარი აქტივი უკვე ქართულ ოცნებას ვეღარ გაეჭერებს რა. ანუ ამიტომ არის ძალიან სახიფათო მდგომარეობა რა. ანუ ეს არის ორი დაპირისპირებული დიდი ჯგუფი.
თუმცა გიორგი აქვე საუბრო ბლოგში იმ უიმედობის შესახებ, რომელიც საზოგადოების ნაწილისთვის იქცა ჩვეულებრივ ამბად, შეიძლება ითქვას. რამდენად შევძლებთ ამ ციხური მდგომარეობიდან გამოსვლას, როდესაც ასეთი უიმედობა საზოგადოებაში ისევ და ისევ სხვადასხვა სოციალური სახის პრობლემებიდან გამომდინარე თუ ეკონომიკური სიდუხჭირიდან გამომდინარე და რა შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს აი ამ უიმედობამ? Ну, ყველაზე უარესი ალბათ რაც შეიძლება მოხდეს, ხო, არის ის, რომ რაღაცა მესამე ძალა რო გამოჩნდეს, რა, აღარ მესამე ძალა რო იყოს მორიგი სიმულაცია, აი როგორიც იყო, რო ნაციონალურ მოძრაობას თითქოს რევოლუცია გააკეთა, მეორე ქართულმა ოცნებამ ნაციონალური მოძრაობისგან გაგვანთავისუფლა, სინამდვილეში ერთი წესრიგი რო არის. ანუ ყველაზე უარესი ალბათ ეს იქნება, რა, და კიდე დიდი ხნის მერე რაღაცა 1-2 წელი ეს ხალხი იმედით შეხედავს ამ ახალ მესამე ძალას, ხო? და მერე ისევ დეპრესია, ისევ სოციალური დეპრესია, ისევ ეს წვალება, რა ვიცი, ამ დემოგრაფიულად ნელ-ნელა იცლება ქვეყანა და რა ვიცი, სახალხო სუვერენიტეტი არის, ანუ სახალხო სუვერენიტეტი, ხო? ანუ სახალხო პოლიტიკა, ხო? ხალხი რო ახდენდეს გავლენას ამ მანქანაზე, ანუ ეს არის აქტან ერთ-ერთი გამოსავალი და უიმედობას რაც შეეხება, რა ვიცი, ანუ კი, დიდი უიმედობა არის ირგვლივ, ძალიან ძიმე მდგომარეობა არის, მაგრამ ამასთანავე არის უკვე აუცილებლობა ძალიან კაცი. ანუ ისეთი აუცილებლობა არის ამ ყველაფრის, რომ ანუ ფაქტიურად ყველა რაღაცნაირად აი ეგზისტენციალურ დონეზე განისთვის ამ აუცილებლობას და ეს მე იმეც ნაძლევს. ანუ ერთი რაც არის, რაც დავამატებ, რა. აი მე რაც მომეწონა, ცუდი ნათქვამი არის, რა, მაგრამ აი ამ ამბებში, რა. რო ანუ ფაქტიურად ხო ჩვენი საზოგადოება ეს რაღაცნაირად ისტორიის გარეთ ცხოვრებას მიეჩვია. რო აი ეს მართველი კლასი აქეთ მიდის თუ იქით მიდის, ანუ ჩვენს მაგივრად ეს ყველაფერი კეთდება, ხო? ანუ პოლიტიკა ის რაღაცა ან აკეთებ, ან შენ გიკეთებ. და ანუ ფაქტიურად მიეჩვია იმას, რომ ანუ არ არის დაინტერესებული, არ არის ჩახედული, ხო? ნუ არც იცის როგორ უნდა ჩაიხედოს, როგორ უნდა დაინტერესდეს. ზეთოლაც დიდი არის, ხო? ანუ ხალხის გამოდევნის პოლიტიკიდან, ანუ ყველანაირი ხერხები ცდილობენ, ხო? ამის გაკეთებას ეს ორი პარტია. მაგრამ კარგი ის არის, რომ ანუ ფაქტიურად ისეთ მდგომარეობაში გვაყენებენ, რომ ყველა უნდა დაინტერესდეს. ხო, რომ ყველა უნდა დაინტერესდეს და ყველამ უნდა იმსჯელოს. ანუ მე მგონია, რომ თვითონ პოლემიკის ინტენსიურობა გაიზრდება. და ეს პოლემიკის ინტენსიურობა რო გაიზრდება, უფრო დიდი შანსი არის, რომ რაღაცეები გაირკვეს ამ პოლემიკის ინტენსიურ რეჟიმში. იმიტომ რომ ანუ ფაქტიურად ეს არის ერთადერთი რაღაცა, რაც აი ამ ჰეგემონურ წესრიგში, ხო, თვითგამორკვევის რაღაც შესაძლებლობას მაინც შექმნა. გიორგი, თქვენ ბლოგში ამბობთ, რომ აი წლების განმავლობაში ამ დაკვირვებით ხედავთ, რომ ძალები, რომლებიც ცდილობენ ძალაუფლება მოიხვეჭონ და მოიპოვონ, რაღაცა ქმნია სიტუაციას, რომელიც შეავსებს რუსთაველს, მერე გადალაგდება პოლიტიკური სურათი, ერთი ძალა, მეორე ძალა და სინამდვილეში ჩვენ ვიშლება აქცია, მივდივართ სახლებში და ჩვენთვის არაფერი არ იცვლება. მართლა ფიქრობთ, რომ არაფერი არ იცვლება, თუნდაც სამოქალაქო საზოგადოების განვითარების თვალსაზრისითაც რას გვაძლევს ეს ყველაფერი, ეს პროცესები? არ გვაძლევს არაფერს, როგორ მე ვერ გეთანხმებით, რომ ავერაფერს ვერ სწავლობთ, იმიტომ რომ გონია რომ სწავლობთ მაინც და ვიზრდებით. თქვენ რას ფიქრობთ? და მე აი ისახავს ახალგაზრდები ხარ თქვენ და ამ აქციებს, ხა ეს აქციები არ ვიცი რა კიდე როგორ დავთვალოთ, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოება, ანუ ამ ოლიგარქის განვითარების ტემპს მაგრად ჩამორჩა რა, ამ კი ვითარდება რაღაცნაირად, ანუ ნაბიჯ ეს რაღაცა, ეს კონტროლი უკვე იგრძნობა, რომ სამოქალაქო საზოგადოება რაღაცა კონტროლს ახორციელებს ამ წესრიგზე. მაგრამ ნუ სინამდვილეში, ანუ ჩემი აზრით, ხო, ანუ რა ვიცი, უნდა ცოტა ზეიდან რომ გადახედო ამ საზოგადოებას, ანუ წარმოუდგენელი არის რა, ანუ წარმოუდგენელი არის ის, რომ ვთქვათ, სამოქალაქო საზოგადოებამ რაღაცა ისეთი ფუნდამენტური შეცვალოს ახლა, ხო, ამ საზოგადოებაში რა, აი გადაწყდეს რა ეს სისტემა და უკეთესია გახდეს, ხო? და თვითონ ეს სამოქალაქო საზოგადოება ირითი განსხვავდება იმისგან, რასაც მე ვამბობ, ხო? ანუ სამოქალაქო საზოგადოება არის კონკრეტული დანიშნულების მქონე პროექტი ჩვენ საზოგადოებაში, ხო? რომ ეი, მან უნდა შეასრულოს დემოკრატიის ზედამხედველობის ფუნქცია, ხო? რომ იქ
ზეგმეტი გახარჯვა არ იყოს სადღაც, ზეგმეტი რაღაც. ამისთვის ანუ არასამთავრობოებიც არის ჩამოყალიბებული, რომლებიც რაღაცა კორუფციას აკონტროლებს, ზოგი რაღაც დისკრიმინაციას აკონტროლებს, ასე შემდეგ. ანუ ამაში ფული ხარჯება. ხო და მათ სამუშაოს ფოტოშორის ვაფასებს, ანუ ბევრი მათგანის სამუშაოს ყოველი შემთხვევისთვის და ჩვენ აქ საუბარი გვაქვს ანუ თვითგამორკვევის პროცესზე. ხა სამოქალაქო საზოგადოების და არასამთავრობოების თვითგამორკვევის პროცესი თუ გაინტერესებს, ეგ სხვა რაღაცაა. გიორგი, აქ ვკითხავთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ ქვეყანაში დაბალი ფენის წარმომადგენლების ჩართვა აი ამ სამოქალაქო საზოგადოებრივად აქტიურ პროცესში. თქვენ როგორ ხედავთ აი ამ პროცესს, როგორ უნდა მოხდეს აი ამ დაბალი ფენის და სოციალურად დაბალი ფენის ჩართვა ამ აქტიურ ცხოვრებაში? მით უფრო როცა ჩვენ ვიცით, რომ მათი ხმები ხშირ შემთხვევაში იყიდება, იმიტომ კი არ იყიდება, რომ ისინი მათი სურვილით ყიდიან ამ ხმებს, იმიტომ რომ უბრალოდ აიძულებს სოციალური ფონი ამ ადამიანებს, რომ გაყიდონ ეს ხმები. როგორ ხედავთ თქვენ აი გამოსავალს ამ მიმართებით? აი ეს არ არის, ანუ ეს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მაგალითი რომ მომყავს, ხო? ანუ მე ვიცი, რომ ეხლა მიყურებენ ანუ ადამიანები, მათ შორის ისეთი ადამიანები, რომლებიც მე მეიმეზება ცხოვრებაში. ხო, ანუ ეს ხო ჩემი სიტყვები არ არის, ეს არის ჩემი საყვარელი ფილოსოფოსი არ არის მერაბ მამარდაშვილი, მაგრამ ნუ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებას ძალიან უყვარს, ხო? და მის ერთ-ერთ ბოლო ინტერვიუში ამას ამბობს, რომ ერთადერთი გამოსავალი ჩვენ ამას უკვე 92 წელს ხედავდა ის ადამიანი, იმიტომ რომ დროვანდელი ლიბერალებისგან განსხვავებით ის ასე ვთქვათ მართლა ლიბერალი იყო რა და ესეც დასაფასებელია, როცა ადამიანი მართლა ლიბერალი არის და იყო ამბობდა, რომ ჩვენ გადაგვარჩეს მხოლოდ და მხოლოდ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მსგავსი ძალის, ხო? რო ანუ მართლა გმირული ძალის ხმევა არის საჭირო ჩემი აზრით, ანუ ჩემი შეფასებით, ხო? ანუ თუ აი ჩემი მოსაზრება გაინტერესებს, მე ამის გადმოცემას, ანუ მე ხა თავს ვეღარ მოვიტყუებ, რომ რაღაცა ის რა ქვია სამოქალაქო საზოგადოება გამოვა ან არ გამოვა. სამოქალაქო საზოგადოების აქციები ჩემთვის გავს დაახლოებით აი კლუბში რომ მიდიან და MDMA-ს რო სვამენ ადამიანები და ერთი ღამე რო კარგად გაატარებ და მე მეორე დღეს რო ისევ რეალობაში ბრუნდები რა. ჯერჯერობით აქამდე ესეთი იყო ჩვენი მათ შორის ჩემი მონაწილეობით და ჩემი ორგანიზებით ჩატარებული აქციები, ერთი ღამე რო გაგიხარდება, რო გაგისწორდება მაგრად და მე რო ბრუნდები ისევ ცხოვრებაში რა. და რას მამარდაშვილი ამბობდა, ხო, აი ამ ძალის ხმევაზე, ხო, დღეს როგორც არასდროს დადგან ძალის ხმევის საჭიროება, იმიტომ რომ ჩვენ როგორც საზოგადოებას 25 წელი არის ესეთი ძალის ხმევა არ გაგვიკეთებს, თვითგამორკვევაზე ორიენტირებული ძალისხმევა და რაც უფრო მეტი დრო გადის და საზოგადოება თვითგამორკვევაზე ორიენტირებულ ძალისხმევას არაკეთებს, ხო, ანუ მით უფრო დიდი შანსი არის, რომ მე უკვე ეს დაგვიანებული იყოს და ჩვენ მართლა ბოლომდე წელში გადატეხილ ქვეყანად გადავით და საზოგადოებად გადავით. გიორგი, გისმენთ და გამთავრებინებთ აზერს კი. აი რა შეხედავთ, რა გამოსავალს ელოდები თქვენი მელოდინი როგორი აი ამ რეალობის გათვალისწინებით? გიორგი, აქვე საუბრობდით ბლოგში მესამე ძალის, კონსერვატული ძალების გაძლიერების შესახებ და ესეც აუცილებლად უნდა კითხოთ, რას შეიძლება დაუკავშიროთ ამ ძალების გაძლიერება და ესეც რა შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს ასე ვთქვათ. ისე არის, მე ვისურვებდი, რომ კონსერვატიული ძალები, ანუ აი ადეკვატური კონსერვატიული ძალები მართლა იყვნენ ქვეყანაში წარმოდგენილი, იმიტომ რომ მე არ მგონია, რომ მაგალითად ადეკვატური კონსერვატიული ძალა იმას გააკეთებს, რომ რაღაცა უნდა თამრით უნდა დავაბაც და კომპლიტ უნდა ვიაროთ, ხო? ანუ წარმოუდგენელი მოწოდება, ხო? შეიძლება შენ არ მოგწონდეს ის ოტარდება, მეც არ ვეთანხმები მაგალითად პაიდის ჩატარების იდეას ძველში, ხო? მაგრამ ანუ რაღაცა რაღაც უნდა გამოხატო, ხო, როგორც მინიმუმ. ხო და განსაკუთრებული პასუხისგებლობა ეკისრებათ ამ ჯგუფებს, იმიტომ რომ ანუ რეალურად ანუ არსებობს რაღაცა, რასაც ქვია ქართული აზროვნების ტრადიცია, ხო? ამას ჩვენ ვერ გავექცევით, ხო? და კონსერვატიული ჯგუფები, ხო, ანუ ისინი უნდა იყვნენ რაღაცნაირად ამ ქართული აზროვნების ტრადიციის გამგრძელებლები. ხო, როდესაც ჩვენ ქართულ აზროვნების ტრადიციაზე საუბრობ, ჩვენ საუბრობ რაღაცა დინამიურზე, რაღაცაზე რაც ვითარდება. ანუ შეუძლებელი არის, რომ ქართული აზროვნების ტრადიცია უბრალოდ აი გლობალიზაციის თავის წინააღმდეგ დაცვით პოზიციაში ჩადგეს და უბრალოდ იყოს ორიენტირებული იმაზე, რომ
უარყოფდე საერთო გლობალიზაციის სტავლას. ხო, გიორგი, ეს ქართული აზროვნება ხომ არ გვიშლის ხელს თვით გამორკვევაში, როგორ ფიქრობ? არ გააჩნია თქვენ რას დაარქვეთ, ანუ ქართულ აზროვნებას, ხო, ანუ ქართულ აზროვნებას დღეს ეძახიან ყველაფერ ცუცს. ანუ ქართული აზროვნება ჩემთვის არის ქართული საზოგადოების ისტორიულ ინტერესებზე მორგებული აზროვნება, ხო? ანუ ჩემს არ არის ქართული აზროვნება ის, რომ არ ვიცი, ანუ რაღაცა ვიღაცა უნდა ცემო მაგალითად. ხო, ანუ მე ესე არ უყურებ ამას და იმისი რაღაც თქმა მინდოდა და გამაწყვეტინოთ. საუბრობდით კონსერვატორული ძალების გაძლიერების შესახებ და გადავედით. ხო, ანუ კონსერვატიული ძალები როგორც რეაქცია, ანუ აი ამ გლობალიზაციის სტავლაზე ეს ერთი საკითხი არის. და და მეორე არის კონსერვატიული ძალები, რომლებიც ანუ აი ესეთი თვითგამორკვევის პროცესში არიან ჩართულები, იმიტომ რომ თავისთავად ანუ ესეთი თვითგამორკვევის პროცესი, ანუ ქართული კულტურა მისი ხერხემალი უნდა იყოს, ხო? ქართული კულტურის თავიდან გააზრება უნდა იყოს მისი ხერხემალი, ქართული კულტურის განვითარება უნდა იყოს მისი ხერხემალი, ხო? და დღეს ჩვენ ორი ვარიანტი გვაქვს, ანუ ლიბერალური განვითარება ამ ქართული კულტურის და ფაქტიურად ანუ უარყოფაზე არის დაფუძნებული, ხო? ანუ მუდმივ სირცხვილზე არის იმისა, რომ ქართველი. და მეორე გვაქვს ეს დაცვაში ჩამდგარი რეაქციული მომენტი, ხო? ანუ ფაქტიურად არ გვაქვს ესეთი ლიტერატურა, რომელიც ამ ქართული კულტურის განვითარებაზე იქნებოდა ორიენტირებული. აქაც ორი მხარე გვაქვს, ხო? ანუ ერთი არის ეს დაბრუნება მუდმივი და დაცვაში დგომა, და მეორე არის აი ეს რაღაცა ეპატაჟური რაღაცა ლიბერალურიც არ არის, ხო, ფსევდოლიბერალური ფენომენები არის. და ეს ძალიან დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ იფიტება საზოგადოება ამითი, აი ამ ყალბი დაპირისპირებებით და გვეკარგება ანუ ჩვენი საერთო ინტერესი, ხო? იმიტომ რომ ხო, აი ეს ბავშვები რაღაცა საყურიანი ბავშვები გეზიზღებოდეს ამიქით, ჩოხიანი ახალგაზრდები გეზიზღებოდეს, ძალიან ცოტანი ვართ ამას. მე, რა ვიცი, მე ესე უყურებ და ესე მეჩვენება კი არა, ესე არის, ხო? ანუ ჩვენ თუ ხა ერთმანეთის ჩაქოვლა დავიწყეთ ნაცემმა ფოცების და ჩოხიანებმა საყურიანების და პირიქით, ხო? ანუ და ერთმანეთთან რაღაც საერთო ენა თუ არ გამოვნახეთ, ანუ ისეთი მდგომარეობა არის, რომ შეიძლება მართლა ძალიან ძიმე მდგომარეობამდე მივიდეთ. ანუ თქვენ თავაზობთ რომ იატაკზე დავჯდეთ თვითგამორკვევისთვის. როგორ? იატაკზე დავჯდეთ თვითგამორკვევისთვის. გთავაზობთ თქვენ ამას, მე როგორც გავიგე. ანუ ბლოგიდან გეუბნებით ფრაზას. ანუ ესე ანუ ორსკამ შორის იატაკზე დავჯდეთ თვითგამორკვევისთვის. თომა იგულისხმება რომ არც ნაცების და არც ქოცების დასარგებლად არც მე და მგონია რომ არც საქართველოს უდიდეს ნაწილი არჩევანს არ აკეთებს. მეორე ჩვენ ეს ჯდომის მეტაფორა არის რაღაცა მომენტში და მეორე ჩვენ კი არ უნდა დავიშვათ ეხა ჩვენ ყველაზე მეტად გვევალება რომ ხელი გავანძრიოთ და მართლა რაღაცა აი ამ თვითგამორკვევის პროცესში რაღაცა ჩვენი წვლილი შევიტანოთ რა და ჩიხი მე კი არ გთავაზობ რამე, ხო? ანუ მე იმას გთავაზობ პირველ რიგში და ჩიხი ემიტომ ქვია იმ ტექსტ რომ თქვენს მიმართ და იმის მიმართ ვისაც დაინტერესდება და წაიკითხავს, ხო? მთავარი მესიჯი ის არის რომ მე მაგალითად როგორც დამკვირვებელი ამ პროცესის ჩიხში ვიმყოფებ და თქვენს მინდა რომ აგიხსნათ რომ ჩვენ ჩიხში ვიმყოფებ. და მარტივი დამსავალი აქედან არაცეო, აქედან არაცეო. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო შენი ბლოგი, იმიტომ რომ ამდენი კამათი გამოიწვია, კითხები დავსვით, თქვენ გვიპასუხეთ, მაყურებელს თუ აინტერესებს უფრო რთულად თქვენი ბლოგი, ინდიგოს გვერდზე შეუძლია რომ ნახოს. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ მაყურებელს, შევახსენებთ რომ გიორგი ღვინჯილია სამოქალაქო აქტივისტი, ბლოგერი, მკვლევარი, პოლიტიკური მიმოხილველი და ასე შემდეგ, ბევრი სტატუსი აქვს გიორგის. გვერდებოდა მე ველოდები როდის დაწერ თქვენ ბლოგს, რატომ არ უნდა ჩატარდეს პრაიდის ახალ თავში და ველოდები ამას თქვენ ახსენეთ წეღან ეს. უნდა დაგემშვიდობოთ და მადლობა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის.